ქალბატონო ნატა. მოგესალმებით. გინდათ ასეთი სენდვიჩი? არა. ძალიან კარგი. ქალბატონო ნატა, რისთვის დავიწყეთ საერთოდ ეს დაძალებული პოდკასტი? არა, ჩვეულებრივი კითხვა მომივიდა და მაინტერესებდა, აი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით ჩემს უნიკალობაზე და ჩემს უნიკალურობაზე და ჩემს შესაძლებლობებზე, მე გამიჩნდა ასეთი გულწრფელი კითხვა. ყურადღება შეკითხვა. თქვენი აზრით, მე თქვენზე უკეთესი დედა ვიქნები? დებილი, როგორ იქნები? გოგო, ჩემზე უკეთესი დედა რანაირად იქნები? ხო, კარგი გოგო. არა დედა. არა? ეს პასუხი არის სისულელე. გითხარით, რატო?